Belarusi protesti nemdulat gărzăldeba, gușin Minskși isev gamovidnen mosahlobam coțhali jaču Shekra, romelic kurapatebis tqis masividan iqveboda, ak sabčota represiebis dros adamianebs xuretdnen da marxavdnen. Coțhali jaču's bolo droebit izolatortan iqo, sadats saprotesto akciebze dakavguli demonstrantebi axla imqopebian. Akciis monatsilebma areulobis da zaladobis dros dashavebulebs am formit gamouchades mkhardaçera, amastan kidev ertkhel gaaxmovanes mtavari motkhovna. Khelakhla chatardes archonobi, romlitats Lukashenko ქვეყნის მმართველის პოზიციას უკვე მეექვსე შეინარჩუნა. Პოზიციებს ართმობს ქვეყნის პრეზიდენტი, მეტიც მან მომხდარ არეულობაში დასავლეთი კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. Belarusში მიმდინარე არეულობის უკან შეერთებული შტატები და დასავლეთის ქვეყნები დგანან. Მთელი არეულობის უკან ისინი იდგნენ. Რუსეთს ჩვენი დაკარგვის ეშინია. Დასავლეთი, როგორც ვხედავთ რუსეთის წინააღმდეგ, ჩვენს ჩაბმას ცდილობს. Მათ სურთ ბალტიისა და შავი ზღვების კორიდორის შექმნა, ეგრეთ წოდებული სანიტარული კორდონის მოწყობა. ბალტიის სამი ქვეყნის, ჩვენი და უკრაინის გამოყენებით. Ყველაფერს ამერიკის შეერთებული შტატები გეგმავს და მართავს. Ევროპელები კი მათ თამაშობენ. ვარშავასთან ახლოს სპეციალური ცენტრიც კი დააფუძნეს. Struliat შესწავლილი გვაქვს იქ რასაც აკეთებენ. Როდესაც ახლომახლო არეულობაა და ტანკები გადაადგილებას იწყებენ და თვითმფრინავები დაფრინავენ, განა ეს დამთხვევაა?